მოგესალმებით ამიგობო, ჩემი სახელია რეზერგი და ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ მორიგ story time სტილის ვიდეოს. სტილის ვიდეო, რომელიც ძალიან დიდი ხანი არ გადამიღია. კარგი, ესეთი ვიდეოები არაერთი მაქვს გადაღებული, სადაც ჩემ ცხოვრებაზე, ჩემ დამოკიდებულებას ზოგიერთი საკითხის ცხოვრებისეული საკითხის მიმართ გიყვებით. ჩემ აზრს ნათლად ვაფიქსირებ ასე კამერის წინ ვждები და ყველანაირი სკრიპტის გარეშე, ან ყველანაირი ედიტის გარეშე გიყვებით ხოლმე ყველაფერს. ჩემ გამოცდილებას გიზიარებთ, რა მაწუხებს, რა მომწონს, რაღაცები და ასე შემდეგ რა. დღეს ერთ ძალიან საინტერესო საკითხს მინდა შევეხო, რაც სავარაუდოდ ეგრე მგონია, რომ მე ადამიანს ყოველ შემთხვევაში ვისაც ვიცნობ, ყველა ადამიანის ცხოვრებაში მოდის ეგეთი პერიოდი რა, რაც მე ძალიან დიდი ხანია გამოვიარე და ასევე მინდა ჩემი გამოცდილება ამ საკითხთან გაგიზიარავთ. ამ ვიდეოს არ ვიცი რას დავარქმევ, ალბათ დავარქმევ რაც ყველაზე ძალიან გიყვარს, ან შეიძლება რაღაცა უსახელს მოვუფიქრებ, კაროჩე ამ ვიდეოს, ამ მეტნაც არ ვიცი, მაგრამ ეს ვიდეო საერთოდ შეეხება ჩემი აზრით ასაკს, რომელსაც ძალიან ბევრიან უახლოვდებით, ძალიან ბევრი ახლოს ხართ, ან ადრე თუ გვიან ყველა ადამიანი მიხვალთ, ზოგს შეიძლება უმეტეს თქვენგანს ალბათ უკვე გამოუვლიდის კონტექსტ ეგ ასაკი და უფროსები ვინც ხართ, ხო? და ვისაც ეხლა რასაც მე ვიტყვი მაგ პრობლემებზე ვილაპარაკებ, ეჭვიც არ მეპარება უმეტესი თქვენგანი ეგრევე მიხვდებით, რასაც ვამბობ. ჩემი აზრით, ხო, ცხოვრების რაღაცა პერიოდზე ყველა ადამიანი მივდივართ იმ ეტაპზე, როცა რაღაცეები რაც და ვიცი ბევრი ადამიანი დამიჭერს მაგას რომ აი გაიზარდე ბრატ ბავშვი აღარ ხარ და ეგეთი რაღაცა ან თქვენს გეტყვიან მაგას ვინც პატარები ხარ და იმ ასაკზე მიხვალთ რომელ ასაკზეც მე ვიდან ვილაპარაკო რა და მან რეალურად ჩემ აზრით ბავშვობა არაფერ შუაში არ არის ასე რომ მაგ კომენტარს უნდა მიწერს უთხილად აზრი არა აქვს რა ნუ მაგ კომენტარს სერიოზულად არ მოვეკიდები კაჩი თემა რა არის იცი ჩემი აზრით ხო აი ყველა ადამიანი როდესაც რაღაცა კონკრეტულ ასაკამდე მიდიხარ ხო აი მაგალითად აი ბავშვობა რატომ ენატრება იცით და აი თქვენს დასულები ვინც ხართ ბავშვობა რატო გენატრება იმიტომ რომ ცხოვრებას რაღაც სხვანაირი ხიბლი ქონდა ხო სხვანაირი აზრი ქონდა სხვანაირი ინტერესი ყველაფერს სხვანაირად ეკიდებოდი ყველაფერს სხვანაირად იგებდი რა და ჩემი აზრით სულ არ არის საჭირო რომ რაღაცას რო ეგრე მოეკიდეო ბავშვი იყო ხვდები კი მესმის დასულობის ასაკში ადამიანი როცა შედიხარ სხვა პასუხისგებლობები გაქვს სხვა მოვალეობები გაქვს და ეგ პასუხისგებლობები და მოვალეობები არ გაძლევს იმის საშუალებას რომ რაღაცეებით ისე გაერთო როგორც აქამდე ერთობოდი მაგრამ თემა რა არის ნახე ბიჭო ჩემი აზრით აი რამდენჯერ მინახავს საერთოდ რა აი ყველაზე ისეთი მაგალითი რომ მოგიყვანოთ ხო აი ბავშვობაში მეგობრებთან ძალიან კარგად ერთობოდი ხოლმე რა მაგრამ ეხლა მაგალითად მაგ ადამიანებს როცა ხვდები ყველა ადამიანი ყოველთვის ისეთი დასტრესილია ისეთი დაგრუზულია რომ ერთ რაღაცა გული რასაც მწყდება რა არის იცი აი ბიჭო ადამიანები ჩემი აზრით ვერ ვაცნობიერებთ რაღაცის ფასს სანამ გვაქვს რა აი ბაბუა ჩემი ამბობდა ხოლმე კაროჩე ბაბუა ჩემის თვალწინ როცა ვამბობდი ხოლმე ეგეთ რაღაცას აი ერთი სული მაქვს როცა გავიზრდები ხო აი მაგას ვამბობდი ხოლმე ძალიან ხშირად სულ მაგას მეუბნებოდა ხოლმე ბაბუა ჩემი რომ აი ნიკუშა შვილო იცოდე რაც უფრო გაიზრდები ცხოვრება მით უფრო რთულდება რა ყველაზე მარტივი ცხოვრება არის ახლა კი ეგ 100%-ით ყოველთვის ერთგივენაირი არ არის ზოგიერთი ეტაპი ცხოვრების ძალიან რთულია და მე ბევრად მარტივდება რა მაგრამ ხშირ შემთხვევაში ხო აი 90% ადამიანების ცხოვრება უფრო მეტისას დაჟე რაც უფრო ვიზრდებით მით უფრო მეტი პასუხისგებლობები გვაქვს მეტი მოვალეობები გვაქვს მეტი სტრესი მეტი პრობლემები რა თქმა უნდა უფრო მეტი და მეტი პასუხისგებლობები და ნაკლები თავისუფალი დრო გრჩება ჩვენი თავისთვის იმისთვის რაც გვიყვარს და ასე თუ ისე და უფრო ნაკლები დრო გვაქვს განტვირთვისთვის ხვდები და ამ ყველაფრის ხარჯზე ჩემს ჩვენი ცხოვრება უფრო და უფრო სტრესული ხდება აი გეგონება ყოველი დღის გათენება გზიზღდება ან გეგონება აი ყველაფერი აზრს კარგავს რა აი რაც გვიყვარდა იმითაც ვეღარ ვერთობით და იმითაც ვეღარ ვიღებ სიამოვნებას აი ჩემი კარგი მაგალითი რომ მოგიყვანოთ მაგალითად ეგ არის გეიმინგი ხო რაღაცა რაც მე კომპიუტერი მიყვარს ბევრ თქვენგან შეიძლება მანქანები გიყვარდეთ 1000 რაღაცა არის რა კაჩი რამდენჯერ შემიმჩნევია მაგალითად ამ ახალ წელს მქონდა ერთ-ერთ ჩემ მეგობართან ესეთი საუბარი რა ბიჭო კაჩი ტიპი იყო ძალიან დასტრესილი რა ახალი წელია ხوازი ხარ და ყველა კარგ ხასიათზე რაღაც და რამდენიმე ბიჭს კაროჩე ჩემზე პატარებს რა ხوازი ხარ აი ძალიან ესე ნეგატიურად რა აი ისე რა ვთქვა აი ჯიგრულად ასევდიანად ცხვირბელი ჩამოტიროდათ რა ხო ხვდები და ბიჭო აი ჩემი თავი ვიცანი ხვდები ჩემი თავი აი მაგას აქში რო ვიყავი და ესეთ რაღაცა უთხარი რა ბიჭებო მომისმინეთ მეთქი რომ აი ცხოვრების ამ ეტაპზე რასაც ახლა ხართ ხო მესმის რომ შეიძლება პერფექტი არ იყოს რა ეგ ცხოვრების ეტაპი იმიტომ რომ ყველას ჩვენი პრობლემები გვაქვს ხო ფინანსური პრობლემები პირადი ურთიერთობები ოჯახური თემები სახლის ამბები მაგრამ აი ჩემი აზრით როგორ რაღაცა არის იცი ჩვენ თუ არ ვისწავლეთ ემაგის мотиваცია რა ასე ვთქვათ რომ აი ის პერიოდი ის მომენტი რაც გვაქვს მაგით გავერთოთ და ეგ მომენტი დავაფასოთ ხო იმ მომენტში აი წარმოიდგინე ახალი წელი ავიღოთ მოდი ვთქვათ ან დაბადების დღე როგორ შეიძლება ახალ წელს ადამიანს
ცხვირპირი ჩამოსტიროდეს, ხო? კი მესმის ბაზარი არაა, ხო? ეხა ზოგი სამსახურშია, ზოგი რაღაც ზოგს რა პრობლემა აქვს, ზოგს რა პრობლემა, მაგრამ მიუხედავად მაგ პრობლემებისა, ხო? აი ეგ არის დღეები, ეგ დღესასწაულები, ეგ დაბადების დღეები, ეგ ყველაფერი რეალურად რისთვის არის? ეგ არის ჩვენი განტვირთვის დღეები, ხო? ხო ეგრეა რა. თუ ეგ განტვირთვის დღეები ჩვენ თვითონ არ გამოვიყენეთ ადამიანებმა ისე როგორც ჩვენ გვინდა და თუ მაგ განტვირთვის დღეებში მაინც არ დავიწყეთ ის პრობლემები, რაც გვაქვს. ვინც ჩვენ გვიყვარს და ვისაც ჩვენ უყვარვართ, ანუ ერთმანეთზე არ ვიზრუნეთ. რეალურად მაგ განტვირთვის დღეებსაც აზრი არ აქვს, ხვდები? და ამეჭებს ესეთი რაღაცა უთხარი, რა მეთქი ბიჭებო, აი დღევანდელ დღეს, ხო? აი წელიწადში ერთხელ არის მეთქი დღევანდელი დღე, ხო? ხო ეგრეა რა. ახალი წელი. მეთქი აი გავა 3-4 დღე ახალი წლის მერე და წავიდა იმენა, same bullshit. სამსახური პასუხისგებლობები, ტვინის ბურღი, ტვინის ხნა იმენა, ყოველ დღე same shit, აი over and over again, ხო აზე ხარ. და ტიპებს რო უნები, კაროჩე ესეთ რაღაცას, რომ მე მესმის ძმებო, ხო აზე ხარ, რომ ცხოვრება რთულია რა. მე მესმის რომ ცხოვრებაში რთულ პერიოდს შეიძლება წააწყდე და არ გეგონოთ მეთქი რომ ჩემი ცხოვრება დღესასწაულებით კი არა, ბედნიერებით სავსეა რა. ხო და ესეთი რაღაცა უთხარი რომ მეთქი დღევანდელ დღეს ხო როცა ყველა ერთად ვართ ძლივს როგორც იქნა ერთად შევიკრიბეთ ხო გემრიელი საჭმელია ყველას ნათესავი ყავს გარშემო გემრიელი საჭმელია კარგი სუნი ყველგან საახალწლო განწყობაა საახალწლო მუსიკები ყველგან ეს ბედნიერი პერიოდი ხო ერთი დღე მიეცი შენ თავს იმის უფლება რომ გონება კაროჩე გათიშო ხვდები შენ თავს უნდა დაუთმო დრო რა მაგრამ იროლო დროს კი არ გულისხმობ ანუ ცხოვრებისეული დროს რომ ხანდახან უნდა მისცი ადამიანმა საკუთარ თავსაც იმის უფლება რომ ბედნიერი იყო ხვდები ხანდახან უნდა მისცი რა მესმის საქართველოს პირობებში ეგ ყველაფერი ძალიან რთულია მაგრამ ხანდახან არის ეგეთი მომენტები მართლა რომ ადამიანმა ყველაფერი უნდა დაივიწყო რა ეგ მოვალეობებიც ეგ პასუხისგებლობებიც და შენი ძმაკაცის შენი მეგობრის ბიჭის გოგოს შენი შვილის შენი ცოლის შენი შეყვარებულის დაბადების დღეებზე გაერთოთ დღესასწაულები აღნიშნოთ ერთად მიუჭახუნოთ კი იქა ხო ხვდები და სადღეგრძელო დალიოთ და ასე შემდეგ რა ხო და რას ვამბობდი ნახე ხა ეს ყველაფერი ბიჭებს რეალურად მე უფრო ცოტა ისეთი იმით უთხარი უფრო სერიოზულად ხვდები და ეგ რაღაცა ძალიან მოეწონათ და ძალიან იმუშავა მაგ ბიჭებზე ხო ხვდები რა აი მაგ საახალწლო განწყობამ და რაღაცამ ძალიან წამოიღო სავით და რაღაც აი დაბუსტა ხო ხვდები მაგათი ხასიათი და ძალიან გამისწორდა რა ხო ახლა ხარ მეთქი ბიჭებო ანუ მესმის რომ რაღაცა ესე და ესე მაგრამ ანუ ეს ერთი დღე გაისწორეთ რა იმიტომ რომ 3 დღე გავა და ისევ იგივე ბულშეტი დაიწყება ხო მე ძალიან გული მწყდება მაგაზე ეგრე რომ ვამბობ მაგრამ ხშირ შემთხვევაში ყველა ცხოვრება ეგრეა ხო ანუ ეგ ძალიან რეალური თემაა რა ხო და შეირგეთ ეს 1 2 ან მაქსიმუმ 3 დღე რა შევირგოთ ხო გავისწოროთ კაი ხასიათზე ვიყოთ გადავდოთ ეს ერთი დღე პრობლემები და გავისწოროთ ჩვენი ხო ხვდები და ძალიან კარგადაც გავისწორეთ ჩვენი ხო და რაზე მინდოდა მე თქვა ეხა ნახე საუბარი ჩემი აზრით ხო როდესაც ადამიანები რაღაცა კონკრეტულ ასაკზე მივდივართ მოდი თქვათ მაგალითად 23 25 28 30 აი ზოგი როგორ არის მაგ ასაკზე რა ჩემთვის მაგათად 24 იყო რაღაცა კონკრეტულ ასაკზე რომ მივდივართ ხო ადამიანები ბიჭო როგორ ვართ იცი აი რაც მე დამიმუღამებია და მეც როგორ ვარ მაგას გეტყვი როგორ ვიყავი რა კაროჩე რაღაც ცხოვრების ერთი პერიოდი მქონდა რომ გეგონება აი ყველაფერი მომბეზრდა ბიჭო რა აი ბევრი გაიგივებთ ჩემ თავს ალბათ მაგასთან თავს ან ბევრი შეიძლება ვერც მიხვდეთ რას ვამბობ მაგრამ მე კარჩე გულწრფელად გეტყვით ცხოვრების ერთი პერიოდი როგორი პერიოდი მქონდა იცი აი რაც ყველაფერი მიყვარდა ჩემ ცხოვრებაში სულ ყველაფერი ფეხებზე დავიკიდე ვაფშე თამაშები მომბეზრდა ექსტრემალური სპორტი მომბეზრდა მუსიკებს აღარ უსმენდი რავი ფილმები და სერიალები ხო არ გადავ სად მაგ მაგის ნერვები აი ყველაფერი მომბეზრდა აი ერთ მომენტში იცით რა მოსაწყენი გახდა ჩემი ცხოვრება აი ძალიან მოსაწყენი გახდა ხო ხვდები და ეხლა კაროჩე ძალიან მალე მოდის ჩემი დაბადების დღე რა რამდენიმე წელიწადი მაკლია ასე ვთქვათ მე რომ 30 წლის გავხდე რაღა დარჩა ხო წარმოიდგინე რა მის 100 წელიწადში 40 წლის ხარ რა კაცი და თუნდაც 20 წლის ბიჭებს გეკითხებით აი რა დარჩა ეგ 10 წელიწადი იცი რა მალე გავა და 30-ის რა მალე გახდები აი გაიხედები გამოიხედები 25-ის იქნები გაიხედები გამოიხედები და ბუმ 30-ის ხარ ხო და აი ძალიან მალე გადის კაროჩე წლები აი ძალიან მალე გადის დრო რა და აი რა ვისწავლე კაროჩე ბიჭო აი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემს ადამიანის ცხოვრებაში რა არის იცი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ყოველ შემთხვევაში რომ ისწავლო იმის დაფასება რაც გააქვს შეიძლება perfect ოჯახი არ ყავდეს perfect დედმამა არ ყავდეს დაძმა არ ყავდეს perfect-ი დიდარი არ იყო ადამიანი და ხო აზე ხარ რა მაგრამ მიუხედავად იმისა იმის დაფასება უნდა იცოდე რაც გააქვს აი ერთადერთი ადამიანი ჩემაზით რომელიც რაღაცას არ იმსახურებს ცხოვრებაში ეგ არის ადამიანი რომელმაც იმის ფასი არ იცის რაც აქვს და იმის მოფრთხილება არ იცის რაც აქვს ხვდები შეიძლება სახში პლუსი ყავდეს მაგრამ
მაგაცაც უნდა ურთხილდებოდე, გამიგე? აი ყველაფერს აი მოფრთხილება უნდა შეგეძლოს ადამიანს და პატივისცემა უნდა იცოდე იმის, რაც გააქვს. შენი გამომუშავებით, ისევე როგორც მშობლების გამომუშავებით. აი ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცა ჩემი აზრით, იმიტომ რომ თუ ადამიანმა იმის დაფასება არ იცი, რაც გააქვს და იმას არ სემპათიებს, რაც გააქვს. ელემენტარული ჯანმრთელობა ავიღოთ, ხო? დღეს რამდენი ახალგაზრდა ინგრევს ჯანმრთელობას. აი ზოგიერთი აი კაჭი ერთ კარგ რაღაცას გეტყვით, კაროჩე რა. ბიჭო, ეს ჩემი ერთ-ერთი დაბადების დღე, რომელიც მოახლოვდა, ხო, ძალიან მალე ხა კონკრეტულ თარიღს არ ვიტყვი. ბიჭო, როგორ რაღაცას დავფიქრდი, იცი, მეთქი, აი ნიკუშ, დაფიქრდი, რა ცოტა დაგჭა 30 წლისო გახდე, აი რა ცოტა დაგჭა. აი 40-ის რო გახდები და 50 წლის რო გახდები, ხო? აი უკანო გამოიხედები. აი რას იტყვი? რომ აი ამ ვიდეოს რო წერდე, აი 40 წლის ან 50 წლის. და აი შენ თავს უყურებდი აი ამ ვიდეოს. რას ეტყოდი შენ თავს? რა რჩევას მისცემდი, ხო? არის რაღაცები, მაგათად არ დაისტრესო, დრო ყურადღება იმათ არ მიაქცეო, ვინც არ იმსახურებენ. ეგ ასაკი кайხანია გამოვლილი მაქვს, ეგენი кайხანია ვიცი. ანუ დღესდღეობით შეუძლებელია რომ მე ვიღაცამ გული მატკინოს, ჩემი ემოციებით ითამაშოს, ხო ხტები აი ნული რა მაგის შანსი, იმიტომ რომ ისეთ ადამიანს არასდროს აღარ მოუშვებ ჩემამდე ახლოს, რომელიც არ იმსახურებს ჩემ დროს, ჩემ პატივისცემას და ჩემგან ყურადღებას რა. იმიტომ კი არა საკუთარი დავის პატივისცემა ისწავლე ბრატ, აი გეი ბიჭები რო არიან თავს ოიფასებენ, აი ბიჭსო თავის დაფასება, ბიჭი რო თავს იფასებს, ჩემი აი როგორ არ უხდება აი ეგ რაღაცა ბიჭთო. აი ბიჭი რო თავს იფასებს გული მერევა. მაგრამ ჩემი თავის დაფასება კი არ ვისწავლე რომ. მაგორში ძალიან დიდი განსხვავება ახლა რასაც ვიტყვი. ჩემი დროის პატივისცემა ვისწავლე, ხვდები? აი მაგორში ძალიან დიდი განსხვავებაა თუ ვინმე ვერ ხვდება რა. აი ძალიან მეზიზღება ეგეთი რაღაცები დღევანდელ თანამედროვეობაში ბიჭები რო თავს იფასებენ. ვაიმე როგორ არ უხდება ეგეთი რაღაცა ბიჭი ჩემი. ბიჭს რომელსაც ახასიათებს გოგოს და ქალის საქციელები. ძალიან არ უხდება, კაროჩე ეგ ბიჭს. ხო და ნახე? ბიჭო დავფიქრდი და ესეთი რაღაცა ვკითხე ჩემ თავს, რა აი რო უყურებდი ხო კაროჩე ნიკუშე ხა შენ თავს, აი რა რჩევას მისცემდი შენ თავს. ერთი რაღაცა. აი რჩევები რასაც ჩემ თავს მივცემდი, დაფიქრდი და შეიძლება თქვენ ახლა მისცეთ რჩევა თავს 20 წლისებმა 30 წლის თქვენი თავი რო გელაპარაკებოდეთ რა. ბიჭო პირველ რიგში ეგ არის რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაშიც ყველა კაცი და ყველა ადამიანი დამეთახმება ვაფშე, ეგ არის რომ აი რაც არ უნდა იყოს და აი ყველაზე ცუდი პერიოდიც კი რო გქონდეს რაღაცა ცხოვრებაში, აი სულ ყველაფერი თავზე რო გენგრეოდეს, ეგ არის პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანმა ჩემი აზრით საკუთარ თავზე ყოველთვის ყველაზე და ყველაფერზე მაღლა დედამიწაზე დააყენო დედა რა. აი ყველაზე და ყველაფერზე მაღლა უნდა იდგეს ეგ ადამიანი წვეთში. მაგაზე მაღლა კაცისთვის ჩემი აზრით არავინ და არაფერი არ უნდა იდგეს ვაფშე რა. აი შენი თავის კონტროლი უნდა ისწავლო, პატივისცემა უნდა ისწავლო დედა შენის. აი ყველანაირად, კაროჩე, ეგ არის აი ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი დედამიწაზე ჩემი აზრით, რომელიც კი ნებისმიერ ადამიანს ცხოვრებაში შეიძლება ყავდეს. ასე რომ ეგ არის ნომერ პირველი. და ხო ხტები დედის პატივისცემაში გულისხმება გაახარო დედა, ფიქრობდე იმაზე დედა გააბედნიერო, ხო? აი ძალიან კარგი რაღაცა ნებისმიერ ბიჭს კითხავდით მაგალითად, დედას ყვავილები ბოლოს როდის აჩუქეთ? აი ნებისმიერ თქვენგანს გეკითხებით, ხო? ვინც ბევრჯერ ჩუქნით, კარგია, მიხარია, მაგრამ აი ბევრი ხო არის, ვისაც ავიწყდება რა. არ და დედა როგორ შეიძლება და გავიწყდეს, ხო? აი წარმოიდგინე, ერთხელაც კი რო აჩუქო ცხოვრებაში დედას ყვავილები, ეგ ყვავილები შეიძლება მთელი ცხოვრება ახსოვდეს ნაჩუქარი შენი შულის, თავისი შულისგან. ხო აი დედა გაახარო, გაატარო დედასთან რაც შეიძლება ბევრი დრო და ჩვენ ასევე მამებსაც ეხება ეგ რაღაცა რა, არა მარტო დედას, მამას, აი საყვარელ ადამიანებს საერთოდ რა გულისხმობ. ადამიანები ვინც ყველაზე მეტად გიყვარს, აი მაგათთან გაატარო ბევრი დრო, ხო? აი დღევანდელი სოციალური ქსელები რო გადახედოთ ხალხო როგორ არის მოწყობილი ხა ტელეფონის кейსი ავიღებ რო ხვაზე ხარ გონებაში რაღაცა მქონდეს რა ნიკოლოზის დროინდელი ტელეფონის кейსი. ბიჭო აი ყველაფერი საერთოდ როგორ არის დღესდღეობით მოწყობილი დაგიმუღამებიათ? ყველაფერი ცდილობს რომ რაც შეიძლება მეტი დრო წაგართვას. თქვენი აიპადები, თქვენი სოციალური ქსელები, თქვენი TikTok-ი, თქვენი Facebook-ი, თქვენი ყველაფერი ვაფშე. აი ნებისმიერი სოციალური ქსელის მიზანი არის რაც შეიძლება მეტი დრო ან რაც შეიძლება მეტი ფული წაგართვას. ფული რატო? ფული არის დრო, ხო? დრო ფულია, ფული დროა. ეგ ფულიც კი იმიტომ უნდათ რომ ფული არის დრო. აი ნებისმიერ ადამიანს გეკითხებით, სკოლაში რატო დადიხართ ხშირ შემთხვევაში? იმიტომ რომ ასე თუ ისე გეხმარება განათლებაში. უნივერსიტეტში რატო დადიხართ? იმიტომ რომ კარგი განათლება გქონდეთ. კარგი განათლება რაში გჭირდება? ნუ ასე თუ ისე, იმიტომ რომ ფული გქონდეს, ხო? სამსახურში რატო მუშაობთ? იმიტომ რომ კარგი მეტი ფული გქონდეს. ამუღამებ რომ ყველაფერი, რაშიც კი ფულს გიხდიან, ყველაფერი უკავშირდება და ყველაფერი ასოცირდება დროსთან.
აი თქვენი აზრით რატოა ეგრე? ჩემი აზრით ეგ იცით რატოა ეგრე? იმიტომ რომ დრო არის ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსი, რაც კი ადამიანს გააჩნია. ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსი ვაფშე. აი ვაფშე ყველაზე რა? და ჩემი აზრით აი ეგ დრო, რომელსაც ღმერთი, ბუნება, ცხოვრება, ან აი რაც გვაძლევს ის გვაძლევს. აი ეგ დრო ჩემი აზრით ადამიანებმა უნდა გამოვიყენოთ ყველაზე აი როგორ იცი, აი მომავალში გადავხედავთ ჩვენ ცხოვრებას, გული არ დაგუწყდეს რა, ხვაზე ხარ. იმ ადამიანებს უნდა დაუთმოთ ეგ დრო, რომლებიც ყველაზე მეტად იმსახურებენ და იმ რაღაცებს უნდა დაუთმოთ ეგ დრო, რაც ყველაზე მეტად იმსახურებს. აი მაგალითად, დღესდღეობით რამდენი ახალგაზრდა ფლანგავს დროს? დღეში 8 საათი, 5 საათი TikTok-ის screen time-ით, ხო? დაბიგდი. 1-2 საათს YouTube-ს უყურებთ. ხო, უმეტესი თქვენგანი. დაჟე აი ამ ვიდეოსაც კიდე უყურებთ რა. ნუ ეს ვიდეო შემეცნებითი ვიდეო, ასე რომ კიდე ამას უყურებდეთ, კიდე მესმის. ან რაღაცა გაინტერესებდეს, კიდე მესმის, მაგრამ აი დღეში 3 საათს YouTube-ს სკროლავ და YouTube-ს უყურებ. 2 საათს ან 3 საათს TikTok-ს. ძილს იპუჭებ ღამე TikTok-ს სკროლავ. Reddit-ი, X-ი, YouTube-ი, Facebook-ი, TikTok-ი, Instagram-ი, აი დაბიგდი დღეში მინიმუმ 5 საათი აქვს აი average screen time-ი. Google-ს უკითხოთ რა არის average screen time-ი დღესდღეობით ახალგაზრდა თინეიჯერისთვის. ჩემი აზრით მინიმუმ 5 საათს ამოაგდებს. აი screen-საც გაჩვენებთ, მეც მაინტერესებს და მაგითო. დაბიგდით, ანუ 5 საათი დღეში რამდენი დროა? დღეში 5 საათი რო ადამიანმა ახალგაზრდა ბიჭებს გეკითხებით. აი 5 საათი რო დღეში გიტარაზე დაკვრა ისწავლო, რო ივარჯიშო, რო იარო. გიტარაზე დაკვრას ისწავლითო? სპორტზე რო შეხვიდე და 5 საათი ითამაშო, შეიძლება შენი პროფესია იპოვო მაგით. პიანინოზე დაკვრა რო ისწავლო. რამ ხატვა, რამდენი აი დაბიგდი აი ხანდახან აი რისკმას ვცდილობ იცით კაროჩი აი ვიდეოს დასაწყისში თუ გახსოვთ დავიწყე ეგეთ რაღაცა რომ აი რა ვიდეოს დასაწყისში თუ გახსოვთ ლაპარაკი დავიწყე ესეთ რაღაცით რომ აი ყველაფრის ინტერესი დავკარგე მეთქი ერთ პერიოდში ჩემი ცხოვრების რა აი რაც მე მიყვარდა რაც მე მომწონდა რაც მე მსიამოვნებდა აი გეგონება აღარაფერი აღარ მაინტერესებდა თამაშების მიმართ ინტერესი გაქრა ფილმები კინოები სერიალები მულტფილმები ანიმაციები ანიმე ექსტრემალური სპორტები და ჩემ თავს ესეთი საინტერესო შეკითხვა დაუსვი. მიკუშ 30 წლის ხდები, აი რას შეცვლიდი შენ ცხოვრებაში, კაროჩი, აი რას გააკეთებდი? აი ფაქტობრივად ახალ გაზრდობის ბოლო წლებს გადიხარ. მე არ მგონია 40 წლის ადამიანი ბებერი, მაგრამ მე მომობ ისეთი ადამიანი, რომელიც აი თავისუფლად გადაადგილდება, სადაც უნდა, როგორც უნდა და ასე შემდეგ ხო ხდები. ჩემ თავს კითხე ეგ რაღაცა, რომ აი რას გააკეთებდი? და თქვენ წარმოიდგინეთ, ვერაფერი ვერ ვიპოვე. ფილმები, სუფეხებზე მკიდია ფილმები. ანიმეები, ბოლოს ანიმეს როდის უყურე აღარ მახსოვს. ექსტრემალური სპორტები, 1000-ში ერთხელ აი ლონგბორდზე კატაობა მიყვარს, ასე თუ ისე გავდივარ ხოლმე და ჩემთან უბანში ვკატაობ. კიდე რა, აი ბიჭო, აი გეგონება ხო გითხარი ფეხბურთი? არა, 1000-ში ერთხელ უყურებ, 1000-ში ერთხელ ვთამაშობ. აი ყველაფერი რაც მიყვარდა გეგონება ინტერესი დაკარგა, ხვდები? და ამ ყველაფერი რაც მიყვარდა ანუ მაგ ყველაფრის მიმართ რაც მიყვარდა ინტერესის დაკარგვასთან ერთად გეგონება ჩემი პერსონალიტის ძალიან დიდი ნაწილი დაიკარგა. და აი გეგონება აი ყველაფერი ფეხებზე მკიდია რა. აი ბიჭები გამიგებთ განსაკუთრებით ვინც 30-თან ძალიან ახლოს ხართ ან 25-ს გადასით სავარაუდოდ. აი ბიჭო აი ერთი პერიოდი აი სადღაც 3-4 წელიწადი გოგოებიც კი ფეხებზე მეკიდა. წარმოგიდგენიათ ეგეთი რაღაცა? ნუ ეგ ყველაფერი რა თქმა უნდა დღევანდელი რეალობისგან და გოგოებისგანაც ძალიან არის გამოწვეული. ხშირ შემთხვევაში თვითონვე გიკარგავენ ყველანაირ мотивაციას რომ რაღაცა სადო მაგრამ ანუ პრობლემა რა იყო იცი დიდად ინტერესი არც მქონდა ხვდები აი არ ვიცი როგორ გითხრათ რა მაგრამ აი წარმოიდგინეთ აი ადამიანი ბიჭი რომელსაც სული აქვს გამოცლილი აი რაღაც ეგეთ პერიოდს მივადექი რა და აი ბიჭო ჩემ თავს ვკითხე კაროჩე რომ აი ნიკუშ აი წინ გაიხედე დაფიქრე აი რას გააკეთებდი 40 წლის რო იყო აი და უყურებდი აი და ვერაფერი ვერ ვიპოვე ხართ ეგეთ მდგომარეობაში ვინმე აი გთხოვთ მითხარით რომ მარტო არ ვარ და წვეჩი მართლა არ გავგიჟდი იმიტომ რომ ძალიან გული დამწდება რომ გავიგო რომ მარტო ვარ ეგეთ სიტუაციაში აი წარმოიდგინე ბიჭს რომელსაც გოგოებიც კი აღარ გაინტერესებს და უკვე იმდენად აი მოგბეზრდა რა ყველაფერი აი არაფრის თავი არ გაქვს ყველაფერი მარტივად გაღიზიანებს არა მე ვაფშე აღარაფერი აღარ მაღიზიანებს მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ინტერესი არ არის ხო ხდები რა აი ინტერესი არ არის თო აი არ ვიცი რანაირად მაგრამ აი არაფრის ინტერესი აღარ გაქვს აი გეგონება ყველაფერი ფეხებზე კიდია აი მიწა რომ გამოგეცალოს ფეხებიდან და ყველაფერი დაინგრეს პოხუი ეგრევე და გავუშვა მართლა დაიგიდო ფეხებზე რა მართლა როგორც იტყვიან აი ეგეთი ასაკი გქონია თოდეს მე ადამიანებს ან აი ეგეთი საფეხური ხო და აი მე არ ვამბობ რომ ეხლა მე მაგ მომენტში ეგრე ვარ მაგრამ ასე თუ ისე ეგეთ ასაკში ვიყავი და
დღემდე იგზნობა ხოლმე აი მაგ ხასიათების გავლენა ხოლმე ჩემში. ხო და რაც უფრო 30-ს მივახლოვდი, короче, ხო? ნენელა ვანაზები, მას რომ ადამიანი ახალგაზრდა, რა თქმა უნდა, არავინ არასოდეს არჩება რა. ხო და ჩემ თავს ვკითხე, რომ მეთქი აი ნიკუშ აი გაიხედე წინ და აი ხო გითხარით აი ბიჭო, პრობლემა ის არის, რომ წინო ვიხედებოდი, ვერაფერს ვერ ვხედავ რა. და ამ ყველაფერს რეალურად რატო გიზიარებთ, იცი? იმიტომ კი არა რომ აი ვიღაცამ დამაჯვა, ან ჭკუა მასწავლოს, ან რაღაცა ეგეთი. ამ ყველაფერს იმიტომ გიზიარებთ, რომ თუ ხართ ერთი ადამიანი მაინც დედამიწაზე ესეთი, იცოდეთ რომ მარტო არ ხართ, ხვდები? ან თუ მიხვალთ ამასაკამდე რომელიც მე გამოვიარე, იცოდეთ რომ მარტო თქვენ არ ხართ, ამასაკ ჩემი აზრით ძალიან ბევრი ბიჭი გადის. ძალიან ბევრი ბიჭი. მაგრამ ყველა ბიჭი შემეძლია გითხრათ ის რომ ტუნელის ბოლოს სინათლე ყოველთვის არსებობს მაო და დამიჯერე იპოვით მაგ სინათლეს, იმედი მაქვს ისე როგორც მე ვიპოვე. გულისხმობ რას? გულისხმობ ამას რომ ბიჭო, როდესაც ჩემ თავზე დავფიქრდი მეთქი აი რა მინდა ყველაზე მეტად გავაკეთო, რა მომწონს აი რაითი ხო? აი ერთ რჩევას მოგცემთ რა. დროს ნუ ფლანგავთ სოციალურ ქსელებში. დროს ნუ ფლანგავთ კომპიუტერთან. დროს ნუ ფლანგავთ იმაზე როგორ გამოიყურება თქვენი სოციალური იმიჯი. დროს ნუ ფლანგავთ იმაზე როგორ გამოიყურება თქვენი სოციალური სტატუსი. ნუ აფასებთ ერთმანეთს სოციალური ქსელებით. იმიტომ რომ ადამიანებში აი უამრავ გოგოში, უამრავ ბიჭში დამიჯერეთ იმაზე ბევრად დიდი სილამაზე, იმაზე ბევრად დიდი საინტერესო რაღაცა იმალება, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს. აი ადამიანს აი დღესდღეობით ყველაზე მეტად ადამიანებში ლაპარაკი და საუბარი როცა მიდის ყველაზე მეტად გული რაზე მწყდება, იცი? აი წარმოიდგინე ადამიანი ჩემსეთ როგორ არის? აი როგორც აი აისბერგის 70% არის წყალქვეშ, 30% არის ზემოთ, ხო? და აი დღესდღეობით როგორ არის, იცი? აი უმეტესი გოგო ბიჭს რო შეხედავს, ან უმეტესი ბიჭი გოგოს რო შეხედავს, პირველი 30% რაც ჩანს, იმით აფასებენ, ხვდები? ანუ იმდენად ეზარებათ ეფორტის ჩადება იმ ადამიანის გაცნობაში, იმ ადამიანთან დაახლოვებაში, იმ ადამიანთან დვიჟენიაში, რომ იმდენად ეზარებათ აი ეფორტის ჩადება, რომ აი ის 70% გაიცნონ და დაინახონ როგორია, რომ ურჩევნიათ ამ 30%-ით შეაფასონ ეს გოგო ან ეს ბიჭი და დანარჩენი 70% ფეხებზე დაიკიდონ. რა ლოგიკაა, ჩემი კაი? ეგ არ მესმის თო? აი იმენ არ მესმის. და ეგ ყველაფერი ჩემი აზრით არის რისგან იცი გამოწვეული, რომ ძალიან დიდ დროს ატარებთ ახალგაზრდა თაობა სოციალურ ქსელებში. ძალიან დიდ დროს. ძალიან აი ვერ აგიხსერთ, короче, რამდენად დიდ დროს ხარჯავთ, короче, ხალხო, აი ძალიან დიდ დროს ხარჯავთ. ახალგაზრდებს გეუბნებით მაგას რა. ხო და არ მინდა რომ ეს ისე გამომივიდეს, რომ თქვენ რაშიც გადანაშაულებთ და რეალურად არაფერში არ გადანაშაულებთ, ეს რჩევა ადამიანი არაფერი, თორე თქვენი დროის ანუ მე არაფრით არ მეხება, ხო ეგ? თქვენი ცხოვრების და თქვენი საქმის თქვენ იცით რა. მაგრამ ნახე, მეც ხომ მქონია ეგ პრობლემა და ეს ბოლო დრო ეს რამდენიმე წელიწადია, короче, მაგაზე ფიქრი დავიწყე და რახან წინ სინათლეს ვერ ხედავდი, უკან გავიხედე. და ჩემ თავს კითხე ესეთი რაღაცა, რომ ნიკუშ რახან წინ სინათლეს ვერ ხედავ, უკან გამოიხედე და ბიჭო, უკანო გამოვიხედე, ხო? ბავშვი დავინახე, ხვდები, ანუ ჩემ თავში რა, ისევ აი პატარა რეძერგა, პატარა ნიკუშა დავინახე. და როდესაც ამ პატარა ნიკოს გავხედე, ბიჭო, იცი როგორი რაღაცები დავინახე? და იცი როგორ რაღაცებს დავაკვირდი? აი ჩემ თავს შევხედე, რომ მეთქი აი ნიკუშ რაზე ოცნებობდი ბავშვობაში და არ გაგიკეთებია. ჩემ თავს კითხე ეგ, რისი გეშინოდა ბავშვობაში და ვერ აკეთებდი. და ზუსტად აი მაგაზე, აი რამდენიმე ადამიანს ველაპარაკე მარტო, ორ ჩემ მეგობარს და ასე თუ ისეც მაგაცებიც შემიძლია დაუძახო მაგ ბიჭებს, ისე მიყვარს რატომაც არა? ხო ხდები აი ორ-სამ ადამიანს უთხარი, короче, ვისაც კაჭე ერთი რაღაცა რაც ბავშვობიდან ძალიან დიდი ოცნება მაქვს მაგის, მაგ ოცნების რეალობა დახტენა მინდა რა. მაგაზე არ ვილაპარაკებ საერთოდ არ მიყვარს ნაადრევად ლაპარაკი ეგეთ რაღაცებზე, რა არის ეგ ოცნება? ხო და ეგ ბიჭები, კაჭე მაგ ოცნებისაც ახტენაში დამეხმარებიან, ასე თუ ისე. და იმედი მაქვს ყველაფერი კარგად ჩაიგდეს, короче, რა და უსაფრთხოდ რა თქმა უნდა. ეგ არის რაღაცა პატარა ოცნება ბავშვობიდან, ძალიან დიდი ოცნება უბრალოდ, რაც მთელი ცხოვრება მინდოდა ამეხტინა, მაგრამ ხან ამიზაზე იყო, ხან შიში იყო, ხან რაღაცა და ასე თუ ისე უარს ვამბობდი მაგაზე. მაგრამ ბიჭო, ჩემს და როდესაც ცხოვრებას უყურებ, აბა რა უნდა გააკეთო ხო ადამიანმა რა? აი ცხოვრებაში რა უნდა გააკეთო ადამიანმა, თუ ის დრო ისე არ გამოიყენე, როგორც შენ გინდა, ხო? სუ სტრესი, ტვინის ბურღი, საქმეები, ტვინის ბურღი, მოვალეობები, დეპრესია და ეგეთი რაღაცები. ისეთი რაღაცაც ხომ უნდა აკეთო, რაც შენ განტვირთვაში გეხმარება, რაც შენი ჰობია, რაც შენ გიყვარს, ხო? აი, ძმობას გაბიცებ 20-დან 20 წლამდე, 15-დან 20 წლამდე რო გაიხედები, ან 20-დან 25-მდე, გინდა რომ შენი ნახევარი ცხოვრება Instagram-ზე გქონდეს გატარებული? არა, ხო? არანაირად რა და TikTok-ზე. ხო და დადეს ტელეფონი რა ხო ხდები, მოიშორე ეს ტელეფონი კაროში და ცხოვრებაში ისეთ რაღაცებზე დაიწყე ფიქრი, რასაც აი უკანო გამოიხედები, მოგონება გაყვება, ხდები? უკანო გამოიხედები, აი
სამუდამოდ გაყვება ეგ მოგონება რა. აი ბიჭებს და გოგოებს გეუნებით სვეჩი. 5 წელი რო იმესიჯო გოგოსთან ან ბიჭთან, არაფერი არ გემახსოვრება დამიჯერე მაგნა ლაპარაკებიდან. მაგრამ აი ერთხელ მაინც რო გქონდეს ნაკოცი მაგოგოსთვის, განსაკუთრებით თუ ეკოცა პირველია, მთელი ცხოვრება გემახსოვრება ვაფშე. მთელი შენი ცხოვრება. ხო ხდებით რა, დამიჯერეთ რა. და ეგ ყველაფერი რატოა ისე ეგრე გამოწვეული? იმიტომ რომ ადამიანები იმისთვის ვართ შექმნილი ხალხო, რომ ერთმანეთთან კონდეს ირელო კომუნიკაცია. ირელო ურთიერთობა და არა ერთმანეთს რაღაცა პოსტები ულაიკოთ და რაღაცები სოციალურ ქსელებში ვაზიაროთ. ადამიანები იმიტომ ვართ ერთმანეთთან რომ ჩავეხუტოთ ერთმანეთს. სიტბო, რომელიც ფიზიკური კონტაქტით გადადის, ხვდები? ეგ ძმაკაცებთან, ბიჭებთან, გოგოებთან, ყველასთან ვაფშე, ყველასთან. ანუ არ უნდა გჭირდებოდეს 3 თვე რომ ადამიანი გავიდეთ და ქუჩაში, აი რამდენს გქონიათ ეგეთ შემთხვევა რომ ბიჭი გაიცანიან, გოგო გაიცანი და 3 თვე და 5 თვე და 1 წელიწადი გჭირდება რომ ემესიჯო რომ ეგ ადამიანი ნახო. რატო? ეგ ყველაფერი არის სოციალური ქსელებისგან გამოწვეული, ხო? ადრე როგორ იცნობდა ხალხი ერთმანეთს, მობას გაბიცებ. აი, ჩემ ბავშვობაში ხალხი როგორ ვიცნობდით ერთმანეთს, როგორ უმეგობრდებოდით. დღევანდელ თაობას რატო გჭირდებათ 3 თვე, 5 თვე და 1 წელიწადი მესიჯობა, რომ დარწმუნდეთ ეგ ადამიანი ვაფშე უნდა ნახოთ თუ არ ნახოთ. აი, ეგ რა სიგიჟეა? ხშირ შემთხვევაში ეგეთი უნდობლობა და რაღაცები გამოწვეული არის ხოლმე? ნუ, ეხა, არ მინდა რომ კონკრეტულად ხო ხდები რაღაც კონკრეტული სქესი დავათარგეთ ან რაღაც ეგეთი, მაგრამ გოგოებისგან ანუ იმდენად უიმედო არა, უნდობლობა არის ადამიანებს შორის, რომ არ მუშაობს ეგ ეგრე რა. ანუ აი ადამიანებმა თუ ჩვენ თვითონ არ გავწიეთ ჩვენი თავი, ბიჭებმაც და გოგოებაც კომფორტის ზონის იქით, აი ეგრე არაფერი არ გამოვა, გამიგე? აი არაფერი არ გამოვა ვაფშე რა. და აი მაგასაც გეტყვით ერთ რაღაცას, კაროჩე. აი ბიჭებზე თქვი, კაროჩე, ჩემზეც ვილაპარაკე, ну ასე თუ ისე გოგოებზე ვილაპარაკე, გოგოების მიმართ ინტერესი მქონდა ლაპარაკი რა. აი ბიჭო ერთი პერიოდი როგორ ვიყავ, იცი, აი გებესები, ეგ ძალიან ნაცნობი შეგრძნება იქნება სავარაუდოდ ბევრი ბიჭისთვის, ვისაც ცხოვრებაში ბევრი პრობლემა ქონია რა. ხანდახან აი უკვე სუფეხებზე გკიდია რა. აი გოგო მოგწონს, ფეხებზე მკიდია. გოგო მოგწონს, აი ეფორტის ჩადება რო გეზარება, ხო აი ხო მიხვდით ბიჭებს ხო გქონიათ რა, მაგრამ აი პირობას გაძლევთ ბიჭებს, რომ ანუ არ შეგეშინდეთ მაგ მომენტში საკუთარი თავის. ანუ და საკუთარი ხასიათების. არ გეგონოთ რომ ცხოვრება დახურეთ და უსეო რაღაც ცუდი ფიქრები გქონდეთ. განსაკუთრებით ახალგაზრდებს თუ ნაადრევ ასაკში მიხვალთ მაგდონეზე რა. ჩემი რჩევა ის არის რომ მაგ ასაკში, როდესაც მაგდონეზე მიხვალთ, საკუთარ თავს დრო მიეცით. ესეთი რჩევა მიმიცია ერთი ჩემი ძალიან ახლობელი ადამიანისთვის, რომ როდესაც ადამიანს გულზე, ანუ რაღაცა ან გონებრივად, ხო, მენტალურ ჯანმრთელობასაც აეხება საქმე, რაღაცა ჭრილობა აქვს, მაგ ჭრილობაზე რამდენჯერაც ხელი არ უნდა დაიდო, იმდენჯერვე გეტკინება, ხვდებით? ზოგიერთ ჭრილობას უბრალოდ დრო ჭირდება რომ შეხორცდეს. კი, ეგ ჭრილობა როცა შეხორცდება, ის ადამიანი მაინც ვეღარ იქნებით, ვინც რთულ პერიოდს გადიხართ. როგორი ადამიანიც იმ ჭრილობის ქონამდე იყავით, მაგრამ ეგ შრამები, რასაც თქვენ გულზე, თქვენ mental health, აი თქვენ გულზე დაიხედავთ, ან თქვენ გულში ჩაიხედავთ და იმ ნატკენ გულს დაინახავთ, რაც დიდი ხნის განმავლობაში გამოიარეთ, იმ შრამებს დაინახავთ საკუთარ გულზე, საკუთარ თავზე, რამაც თქვენ ჭკუა გასავლათ და პიროვნულად 500 ჯერ დიდად გაქციათ, ვიდრე იმ ჭრილობებამდე იყავით. ეგ შრამები გაგახსენებთ იმ გზას, რამ ხელაგზე გამოიარეთ, ხვდები? და ეგ ბევრად ძლიერ, ბევრად სტაბილურ და ბევრად მყარ ადამიანად გაქცევთ ფსიქოლოგიურად, ის როგორც ცხოვრებისეული თვალსაზრისით ადამიანს, ვიდრე ამ დროის განმავლობაში აქამდე იყავით რა. და ჩემი აზრით ეგ შრამები ძალიან საჭიროა. შრამები გვახსენებს იმას, რომ სისულელეები არ გავაკეთოთ ეგ ერთი და მეორე, დრო არ დავუთმოთ ისეთ რაღაცებს და ისეთ ადამიანებს, ვინც ჩვენ ყველაზე მნიშვნელოვან რესურსს, რომელიც გვაქვს, ანუ დროს, არ იმსახურებენ. ეს ყველაფერი მეც ასევე გამომივლია და დაუბრუნდები ასევე ისევ და ისევ აი ბიჭები, რახან მეც ბიჭი ვარ, ხომ გეგონება რაღაც უფრო ბიჭის პერსპექტივაში ვლაპარაკობ, მაგრამ ეს ყველაფერი გოგოებსაც შეგიძლიათ გაითვალისწინოთ რა. გოგოებსაც შეგიძლიათ გაითვალისწინოთ. იმიტომ რომ დრო ყველას ზოგს როგორ გვაქვს, ზოგს როგორ, ხო ძალიან ინდივიდუალურია ცხოვრებაში, ცხოვრებისეულ დროს გულისხმობ, მაგრამ ყველამ უნდა ვცეთ ჩემეზეთ პატივი ჩვენ დროს რა. ხო და აი ერთ რაღაცას გეტყვით, კაროჩე, ბიჭები შეიძლება მაგდონეზე ძალიან ბევრი ადამიანი მიხვიდეთ, განსაკუთრებით აი თუ აი თვითშეფასების კომპლექსი გააქვთ, ფინანსური პრობლემები გააქვთ და ესეთი რაღაცა. აი ისეთ პერიოდში შეიძლება მიხვიდეთ ცხოვრებისო, გეგონება აი გოგოსთან სურვილიც კი აღარ გქონდეთ რომ რაღაცას სადოთ. მაგრამ აი პირობას გაძლევთ. აი მე ვარ რატო ჩაიმაგაზე, თქვენ ცხოვრებაში აუცილებლად გამოჩნდება ის გოგო, რომელიც აუცილებლად გაიძულებთ, რომ მაგ კომფორტის ზონიდან გამოხვიდეთ. ხვდები? აი ერთი ძალიან მაგარი სურათი არსებობს, კაროჩე რა, AI-ით გაკეთებული სურათია, მაგრამ აი როგორ ხედავო, კაროჩე, ადამიანს, რომელმაც თავისი სრული პოტენციალი არ გამოიყენა და სუპერკარები არის და ფერარი არის, კაროჩე, ლამბორგინი არის უბრალოდ, რომელსაც მტვერი აქვს დადებული და
დაპარკინგებული არის ძალიან ისეთ ბინძურ ადგილზე. ხო და დაიმახსოვრეთ რა. ეგ Lamborghini რომელიც თქვენში არსებობს, მანქანის მოყვარულები ძალიან კარგად გამიგებთ ეგრევე რასაც ვამბობ და ძალიან გესიამოვნებათ ეგ. აი ეგ Lamborghini რომელიც თქვენში არსებობს და რომელიც თქვენში არის, ხო? არაფერი არ მოსვლია. უბრალოდ თავის დროს ელოდება. ერთი გარეცხვა უნდა, აი ერთი ლამაზი წყლის გადავლება, ერთი ხელის შეულება უნდა და თავის სრულ პოტენციალს ისე აჩვენებს როგორც არაფერი. ეგ გოგოებსაც გეხებათ და ბიჭებსაც გეხებათ რა. და აი ეგ ადამიანი, აი რომელიც აი თქვენ გულში დიდი ხნის ჩაქრობილ ცეცხლს აანთებს. ეგ შეიძლება ბიჭი იყოს ან ეგ შეიძლება გოგო იყოს. ეგ ადამიანი რომელიც აი თქვენ გაიძულებთ ბიჭებს რომ აი კომფორტის ზონიდან გამოხვიდეთ. აი ეგ ადამიანი, აი ეგ გოგო რომელიც პატარა ბიჭობას გაგახსენებთ, აი პატარა ბიჭი ხო ყველა ყოფილხარ და ხო ყველას ყوارებიათ კლასელი გოგო ან სკოლელი გოგო ან მეგობარი გოგო. და აი თქვენში ახალგაზრდა აი მებრძოლის აი რაღაც აი მებრძოლის უნარიანობას გააღვიძებს, აი ბიჭობის სასაქსო გააღვიძებს, კაროჩე თქვენში აი აუცილებლად გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში ეგ გოგო დამიჯერეთ. აუცილებლად. შეიძლება ეგ 30 წლის ასაკში იყოს, შეიძლება 25 წლის ასაკში, შეიძლება 23-ის, მაგრამ თავარი არის ყურები არ ჩამოყარო, ხვდები? და ისე დონეზე არ ჩამოყარო ყურები, რომ ცხოვრება თავზე დაგენგრეს. ეგ არის ყველაზე მთავარი. და აი მოვადრო და აი მე ვარ რატო ჩაიმაგაზე, რომ აუცილებლად იპოვით ეგეთ ადამიანს. ეხლა მაგ ადამიანთან რო არ მოგატყუოთ ურთიერთობა რა როგორ დამთავრდება, მაგაზე პასუხს ვერავინ ვერაფერს ვერ გეტყვით. მაგრამ პირადი გამოსვლებით გეუბნებით რა, რომ ეგეთი ადამიანი თქვენ ცხოვრებაში აუცილებლად გამოჩნდება. აუცილებლად რომელიც აი მაგ ახალგაზრდობის, აი თინეიჯერობის აი შენში აი კაჭი, როდესაც იზრდები ადამიანი შენ გულში ხო რაღაცნაირად ცეცხლი ხრება, მაგრამ აი ეგ ცეცხლი არასოდეს არ ყოფილა, კაროჩე შენ გულში რომელიც ენთო. ეგ იყო ფენიქსი. და ფენიქსი საბოლოოდ არასოდეს არ ხრება რა. ფენიქსი, კაროჩე, ქართულად არ ვიცი ეგ როგორ თქვა, მაგრამ rise from the ashes აკეთებს, ხვდები? აი ashes რა არის? ცეცხლი რო ხრება, ხო იცით რაღაც თეთრი რაღაცეები რო არის, ბუმბულები არ რაღაცა, კაროჩე, ბუმბული არ ვიცი, ქართულად არ ვიცი მაგას რა ქვია. აი rise from the ashes, ხვდები? აი ახლიდან აღზევდება, კაროჩე რა. იმიტომ რომ ფენიქსი სამუდამოდ არასოდეს არ კვდება, უბრალოდ თავის დროს ელოდება რომ აღდგეს. ხო გამიგეთ? ხო და აი ეგ მახასიათებელი რაღაცა, რომელიც აი ფენიქსს ახასიათებს ეგ რაღაცა, ჩემი აზრით, ადამიანების ყველა ადამიანის გულშია, გამიგე? ყველა ადამიანის გულშია. უბრალოდ სწორ დროს და სწორ მომენტს ელოდება, რომ აი ეგ rise from the ashes გააკეთოს. და აი აუცილებლად გამოჩნდება ეგ ადამიანი, რომელიც შენ მაგაში დაგეხმარება. აი მაგას გეუბნებით პირადი გამოსვლებით რა. აი რაღაცნაირად მოგანდომებს, ხვდები? აი ისე ბავშვურად მოგანდომებს, რომ იმ გოგოს კორპუსთან დაბლა დაელოდო, იმ გოგოს ყვავილები აჩუქო, იმ გოგოს დაბადების დღეზე რაღაცა აჩუქო, იმ გოგოსთან ერთად გახვიდე გაისეირნო, იმ გოგოსთან ერთად გახვიდეთ ნაყინიც კი ჭამო, ხო? პარკში გაისეირნოთ, რაღაცებზე ელაპარაკო, ხო ხვდები? აი აუცილებლად გამოჩნდება, პირობას გაძლევთ ბიჭებს. ეგეთი გოგო, რომელიც აი გაიძულებს, აი იმენაი დაგძრავს, კაროჩე, ადგილიდან, აი მაგ Lamborghini-ს როგორც გითხარით, რომელსაც დიდი ხანია მტვერი ადევს, აი კიდე ერთხელ ამოქოქაო, მაგ Lamborghini-ს მე გაძლევთ მაგის პირობას რა. მაგრამ ამჯერად ავტომატიკაზე კი არ იქნები, მექანიკაზე იქნები და შენ თვითონ გააკონტროლებ, როდის რასის ხარეში გინდა იყოს შენი ცხოვრება. იმიტომ რომ მაგ დროს, როცა მაგდონეზე მიხვალ რომ მაგ Lamborghini-ს კიდე ერთხელ დაკოქაო, ბევრად უფრო მოხოდილი ადამიანი იქნები რა, გინდა ფსიქოლოგიურად, გინდა მენტალურად, mental health-ზე მაქვს საუბარი, უფრო დიდი გამოცდილება გექნება, ფინანსურადაც იმედი მაქვს უფრო მყარად იქნები. და ანუ საერთოდ ადამიანი, რაც უფრო იზრდება ადამიანი, უფრო ღვინდება, ხვდები? უფრო ბრძენდება, უფრო მეტ რაღაცას სწავლობს, უფრო მეტ გამოცდილებას იღებს, უფრო მეტ რაღაცას ისეთ რაღაცებს უყურებს, სხვანაირად რასაც ბავშვობაში აქამდე არ უყურებდა. და ეგეთი რაღაცეები რა. ხო გამიგეთ რასაც ვამბობ? ანუ სხვანაირ რაღაცების დაფასებას იწყება ადამიანი. და აი როგორც გითხარით რა, კაროჩე, ტუნელის ბოლოს სინათლე ყოველთვის არსებობს, მაგრამ ნახეთ რა თემა ხანდახან რა, აი რავი, აი ყველაზე კარგი მაგალით რო გითხარით, ისევ გადატანით მნიშვნელობით ვიტყვი მაგას, კაროჩე, აი როგორი თემა არის, იცი, ჩემი აზრით რა, აი ყველა ადამიანის ცხოვრებაში არსებობს, აი ადამიანის ცხოვრებას რას შევადარებდი, იცი, წელიწადის პერიოდს. და კონკრეტულ წელიწადის პერიოდში გამოვიყენებდი რთულ პერიოდს ადამიანის ცხოვრებაში, ეგ არის ნისლიანი პერიოდი. როდესაც ადამიანის ცხოვრებაში ძალიან რთული პერიოდია, წარმოიდგინეთ ნისლი, ხო? და როდესაც გარშემო ეს ნისლია, შენ ვერაფერს ვერ ხედავ ვაფშე. აი წარმოდგენა არ გაქვს საით რა არის.
იმიტომ რომ შენი თვალთახედვის area არის ძალიან შეზღუდული. რამდენის დანახვის უფლებასაც ცხოვრება ეს ნისლი გაძლევს და ეს პრობლემები მარტო იმას ხედავ, ხვდები? მაგრამ თუ ამ რთულ პერიოდს გაუძლებ, გიჟივით არ გაიქცევი და სადმე არ გადაიჭეხები ან რაღაცა უაზრობას არ მოიმოქმედებ, დაწყნარდები და იმ მომენტში, იმ რაოდენობით სისწრაფით წახვალ წინ, რასაც ცხოვრების დანახვა, ცხოვრება გაძლევს იმის უფლებას, რომ დაინახო, პირობას გაძლევთ, აუცილებლად მოვა თქვენ ცხოვრებაში ის პერიოდი, როდესაც ეს ნისლი გაიფანტება და ბევრად მეტს დაინახავთ. წინ ვიდრე ამ დროის განმავლობაში ხედავდით. და როდესაც ეს ნისლი გაიფანტება, ძალიან ბევრ რაღაცას დაინახავთ, ხვდები? დაინახავთ, გეგონება თქვენ თავს ახლიდან აღმოაჩენთ რა. ნენელა დაამუღამებთ, რომ ახლიდან გაინტერესებთ ის რაღაცები, რაც მოგბეზრდათ და ეგეთი რაღაცები. აი მაგო გითხარით მაგალითად, მე ჩემი პირადი მაგალითი რომ მოგიყვეთ, კარჩე, როდესაც დავინახე რაღაცები მომბეზრდა, მე რა გავაკეთე, იცით? ბავშვობაში გავიხედე და ჩემ თავს დავპირდი, რომ აი ჩემ თავს უთხარი, რომ მეთქი ნიკუში, რისიც ბავშვობაში გეშინოდა. რის საშუალებაც ბავშვობაში არ გქონდა. ან რაღაცა რასაც ვერ ბედავდი, ხო? ან აუცილებლად ბავშვობაში გქონდა. აი პირობას გაძლევ. აუცილებლად აგიხდენ მაგ რაღაცებს მეთქი და აი ზუსტად მაგ პირობის ასრულების პროცესში ვარ ახლა. საკუთარი თავის მიმართ. აი იყო რაც მინდოდა მეთქვა. იმედი მაქვს ეს ყველაფერი სწორად გაიგეთ, ამიგოებო. ნუ არასწორად არც არაფერი არ მithქვამს რომ რაღაცა გაგიგოთ, მაგრამ იმედი მაქვს ესე გაიგეთ ყოველ შემთხვევაში როგორც მე მინდოდა რა. ეს ყველაფერი და მიხვდებით რომ ეს ყველაფერი რაც გაგიზიარეთ, ეს გამოცდილება თუ ეს თეორიულ დონეზე ასე თუ ისე ცხოვრების არა, იმენე პრაქტიკა არის ეს ყველაფერი. რაც მე გაგიზიარეთ იმენა პრაქტიკული პირადი გამოცდილებაა, თორე პრაქტიკიდან ვიცი ეს ყველაფერი. კაროჩე, ბიჭო, იცოდეთ რომ აი ყველაზე მთავარი წესი ეგ არის მაინც ცხოვრებაში, რომ ყურები არ ჩამოყაროთ რა. ყურები არ ჩამოყაროთ და დააფასოთ ის ადამიანები, ვისაც უყვარხართ, ვინც გიყვართ და დრო იმას დაუთმოთ, ვინც ყველაზე მეტად იმსახურებს თქვენგან. დროის დათმობას. დროზე მნიშვნელოვანი რესურსი ჩემესით ადამიანს არაფერი არ აქვს ვაფშე. ეგრე მგონია მე. ყველაფერს რის გამოც აკეთებ ფაქტიურად, ჯანმრთელობა როა იყო, ხო? აი, რატო გინდა რომ ჯანმრთელი იყო? დრო დიდხანს იცოცხლო. ანუ დრო ხო ეგრეა. რატო გინდა კარგი სამსახური გქონდეს? ან ადამიანს რატო გინდა რომ სამსახური ვაფშე არ გქონდეს? აი, ბიზნესი, მოდი ვთქვათ, ხო? რატო გინდა რომ ბიზნესი გქონდეს? იმიტომ რომ უფრო მეტი დრო გქონდეს ოჯახის წევრებთან გაატარო. შენი ჰობით, ცხოვრებით დატკბე. ამუღამებ ყველაფერი ვაფშე, აი, ნებისმიერი რაღაცა მითხარი, ყველაფერი უკავშირდება დროს. დრო არის ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცა. და ღმერთმა, ცხოვრებამ, ბუნებამ, ვინც არის იმის ჩარჯში, ცხოვრებაში ადამიანები ხო, ანუ როგორები მოვალთ დედამიწაზე, ხო? ჩვენ არ ვიჩვენთ რამდენად მდიდრები დავიბადებით. ვინ იქნება ჩვენი დედა, ჩვენი მამა, რამდენად ღარიბები, რამდენად მაღლები, რამდენად დაბლები. რა ქვეყანაში, ქართველი, ამერიკელი თუ ანუ ნებისმიერი ადამიანი, ხო? რა რელიგიის წარმომადგენელი იქნები ადამიანი თუ ბილივერი, მოდი ქართულად ინგლისურად ეგრე ვიტყვი. ერთადერთი რაღაცა, რაზეც გაქვს ნებისმიერ თქვენთაგანს გავლენა, ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცა, რაც კი გვაქვს ცხოვრებაში. ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსი ყოველ შემთხვევაში, ეგ არის დრო. და ჩვენ ვირჩევთ ამ დროს, სად, ვისთან და როგორ გავატარებთ და ვის დავუთმობთ დროს. და აი ზუსტად აი მაგ პატარა ასპექტის გამო მგონია მე ცხოვრება ძალიან სამართლიანი. ნუ კი ცხოვრება ბევრ რაღაცას შეიძლება ძალიან უსამართლო იყოს, მაგრამ მაგ საკითხს თუ გინდათ სხვა ვიდეოსთვის, სხვა დროისთვის და სხვა ვიდეოსთვის გადავდებ, მაგრამ აი მარტო მაგიტო, რომ ცხოვრება ადამიანს იმის საშუალებას და იმის უფლებას გაძლევს, რომ შენს მიმართ მონიჭებული ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსი, რაც არის დრო, ეგ შეგიძლია სადაც გინდა გამოიყენო და როგორც გინდა, ხო? და ვისაც გინდა იმას დაუთმო. აი მარტო აი მაგ ერთი პატარა დეტალის გამო მე პირადად არ მიმაჩნია ცხოვრება უსამართლო და მადლიერი ვარ იმის რაც მაქვს. ხვდები? ეგ იყო რაც მინდოდა მეთქვა ამიგოებო რა. დანარჩენი რავი მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი, დღეს ამ ვიდეოს აქ ჩავამთავრებ. დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ ყველა სიტუალურ თქვენგანს ყურადღებისთვის და მოსმენისთვის. იმიტომ რომ რავი, როგორც გითხარით რა, ბევრ რაღაცის მუღამი დავკარგე ძალიან ეს ბოლო დრო, მაგრამ სხვა რაღაცებში ვიპოვე ინტერესი, ვიპოვე რა, ჩემი თავი ხელახლა აღმოვაჩინე, ჩემი ბავშვის ვერსია აღმოვაჩინე ხელახლა. და მიუხედავად იმისა, რომ დიდად ესეთ რაღაცების ინტერესი აღარ მაქვს, რაც აი უმეტეს თქვენგანი რითიც მე მიცნობთ, დამიჯერეთ, ბექგრაუნდზე ბევრ სხვა რაღაცაზე ვმუშაობ. და დიდი იმედი მაქვს, რომ მომავალში საშუალება მექნება უცებად იმით, რომ გაჩვენოთ რაზე მუშაობ და რა ოცნების ახდენას ვცდილობ. ეგ იყო რაც მინდა მეთქვა. ჩაო, დიდი მადლობა ყურადღებისთვის, კაროჩე, გაუფრთხილდით იმ ხალხს, ვინც გიყვართ, და ვისაც უყვარხართ, გაუფრთხილდით თქვენ დროს, თქვენ ჯიბებს, რა თქმა უნდა, თქვენ ფულს, იმიტომ რომ ეგეც დროსთან ასოცირდება, ხო ეგრეა?
თქვენ დროს, თქვენ რესურსებს, თქვენ ფულს, საყვარელ ადამიანებს, ყველაფერს რაც გაქვთ, დააფასეთ ის რაც გაქვთ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ baby step-ებით, კაროჩე, ნაბიჯ, თქვენ ოცნებებს ასე თუ ისე მიუახლოვდებით რა. იყო რაც მე და მეთქვა. მადლობა ყურადღებისთვის, თავს გაუფრთხილდით და გეოდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.